გუშინ ბახტრიანის ქუჩაზე დაჭრეს ლეგენდარული იუმორისტი შონზო. როგორც თვითლმხილველები ყვებიან დანაშაულის ადგილზე ორი ეჭვმიტანილია შემჩნეული. ჰა. გააღებ? შენ რო გააღო? ორივე რო გავაღოთ? აუცილებელია? რო გჭირთ? კაი, ხო გავაღებ. მიდი რა. ვა, ნაირა დეიდა რო. რა ნაირა დეიდა შენ ბიჭო, ანუ ერთი კვირა რომ გირეკავ, რატომ არ პასუხობ? აუ, რაღაცა პატარა პრობლემები მქონდა, უსინდისო ვიყო. პრობლემები ყველასა გვაქვს. ორი თვეა ბინის ქირა არ გადაგიხდია. ცალკე მეზობლებია აწიოკე, ხან მის მოათრევ, ხან ვის. აუ, აი, არეულობების არ მაინტერესებს არაფერი, ზუსტად ერთ დღეში ფული მოვიდეს, გასაგებია? კაი, რა კაცი ესენი ვიღა არიან კიდე? კაი, გაუმარჯოს. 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 გროუდან ვარ ჩვენ. ბოდიში რა ესე რომ მოვედით რა. ერთი კვირაა გირეკავ ძმაო და ლოთო გელაშვილმა მოგვცა შენი ნომერი. აა, ხო. რაღაც რეკლამის გადაღება გვინდა და. აა, შევიდეთ მერე. კი, ძმაო, შევიდეთ. ან გავთმები ცოტა დავიბაზნოთ. ჩემოდი ძმაო, თავი ისე იგრძენით როგორც იყოს ჩემი. გაიხარე, ძმაო. მოკლედ ძმებო, რაზე შეგაწუხეთ ეს ცოცხალი ლეგენდები. გროუ გაგონილი გექნებათ, ხო ალბათ? ორი წუთი ჩაუწიე მაგას. გროუ ხო იცი? გროუ აა ბიჭო ის არის სამშენებლო მასალები და რა ნუ ვიცი. არა შეჩემა, ის არის რა ქვია, გადამზიდი კომპანია, მანქანები რო ჩამოყავთ. არა, ძმებო, კაროჩე მცენარეების თემაა, ბონგები, სასუქები, განათება, სიდები და ეგეთი რაღაცეები. ნუ ჩემი მეგობარი მუშაობს ნიკა. ნიკა, გვარი? ფანჯიკიძე თუ ციკლაური ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ჩემი უსაყვარლესი მეგობარია, ხუჭუჭა, ოდნავ დაბალი ბიჭი. გახსოვს? ხო და ძმებო, რაზე მოვედით რა, მოკლედ გეტყვით. გვინდა რომ ჩვენი სახეები გახდეთ. ჯერ ერთი ძალიან მაგარი კოლაბორაცია გვექნება და აი შენ ისე მევასრები ძმაო, ჩემ შვილს ორი თვის წინ შემეძინა გოგო, ნუ კიდევ ვარქვი შენ. ეგრეა ძმაო, ეგ. აა მაგარია, მადლობა რამდენი წლის არის? ორი თვისაა ჯერ. მოკლედ ძმებო, დღეს საღამოს ტუსოვკას ვაკეთებთ ჩემთან. ავიდეთ, გავერთოთ, ვიგულაოთ, თან საქმეზე ვიბაზროთ, პირობებზე შევთანხმდეთ, მაგრა გაგვისწორდება რა. უაჭველი მოვდივართ. აუ, შენ ორი წამი გაჩუმდი, გეხვეწები რა. მოკლედ გელოდებით, რაზე გელოდებით თუ ერაზე რა. პროსტა დრეს-კოდი გვაქვს, ცხოველების ფორმები ეცმევა ხალხს რა. რაღაც პონტში თქვენც რომ რა ცხოველი? ბაზარი არა ძმაო, რავი, ყველა ცხოველი მაგრა გვევასება და მოვალთ უეჭველი რა. კაი. მე? ბიჭო, გამიცვალე რა ძმა გაზრდ. აუ, კაი ძმა, მას გაფიცებ. აი, ისეთი მაქვთ ხო, რა იყო. აუ, რა შეცემა ხარ რა. გამარჯობა. გამარჯობა. ვა, ცოცხალი ლეგენდებიც მოსულან. მოდი ძმო. რა ხალხი, რა ხალხი. როგორ კაი ხო მასკები ბიჭო, დაგედრევია. ხო, უცბად რაც გავაზრეთ. მაგარი ფართი მოგიხოდავთ, დაჯექით, ძმაო. დაჯექით, დაჯექით. იმენა, ამდენი ცხოველი სად გააზრეთ ჯერ? სანამ საქმეზე გადავალთ, მოსაწევი ხო არ მოგვეწია? კავკასიური თესლია, კაროჩე, აი ძალიან ძლიერია ძმაო, ყველანაირ პრობლემას გავიწყებს. ვაფშე ყველა პრობლემა ძმაო. ვაფშე ყველას ძმაო. შენ ეხლა პროსტა არ იცი, ჩვენ რამდენი პრობლემა დაგვავიწყა რა. კაროჩე ძმებო, თქვენ უკვე როგორც ოჯახს ეგრე გიყურებთ და თქვენთან რა გვაქვთ დასამალი? კაროჩე, გროუ ეხა ან დაინგრევა ძმაო, ან თქვენი წყალობით გადარჩება. ხო და ეხა ნახე რა ხდება. ფულში მაგარი დანძრეული გვაქვს. კაროჩე სასამართლოები, მევალეები დაგვსდევენ და კაროჩე მაგარ შარებში ვართ რა. ერთადერთი რაც შეგვიძლია შემოგთავაზოთ, არის ამ მაგიდაზე რაც დევს, ეგ დაგიბარტეროთ. თუ თქვენ ჩვენი სახეები გახდებით და რეკლამაში გადაიღებთ. ეს პროდუქტი ძმაო ხო პროდუქტად და დალშე თბილისია და არ დაგეკარგებათ, აგერ საერთო ძმაკაციც გვყავს ოთო გელაშვილი. ბაზარი არ არის ძმაო, რა ვიცი, ამაზე უარი როგორ უნდა გითხრათ ძმა. თან ეხა რომელი ჯონი დეპი და ბრედ პიტი ჩვენა ვართ. Traurig, euch beide so zu erleben, so wie ihr seid. Es wird niemals etwas aus euch werden. Es ist grauenvoll, euch anzuschauen. Bitte. მეც მაგას არ ვეუბნები ამას, ა? კი მეუბნები შეჩემა, მაგრამ გერმანული საიდან იცი ძმო რას გაფიცებ? აუ, იმენა მგრძნობ, ბიჭო. Du bist ein guter Junge, aber auch aus dir wird nichts, nur ein loser Schwanz. ვიცი! ალო? თეთრ კურდღელს გაღევი. ღვინაა თედო, როგორ ახარ? ცუდად ვარ, მახარ. გეტყობა, რამდენი ლექსი დაწერე თედო? რამდენი კლიპი გადაიღე, რამდენი რეკლამა, მაგრამ ხალხმა მაინც წოვით გაგიცნო. და ეხლა რა ვქნა მერე რა? ერთადერთი გზაა, რაც მოწოვე, უკან გაიწოვე. ვერ ვწოვ უკან ვერა. თედო, იმათ არ ენდო, პროჭები არიან იცოდე. გავიგე, გავიგე. ა? შონზო? აქ რა გინდა? ეს რა არის ვაფშე რა გიქნეს შონზო? სველი რატო ხარ? საზვერეში წვიმს ნუკია. საზვერე? საზვერე. აა, იქ რო გინდოდა სოფელში გადასვლა იქ იმერეთისკენ. ჰა? რაღაცა მითხარი რა. შონზო. სინდისის ქენჯნა რომ მოიშოვო. ხო. ერთი სურვილი უნდა შევისრულო. ვაიმე რაც გინდა მთხოვე, საერთოდ რაც გინდა ყველაფერი მთხოვე შონზო. აუ, იმას შეხედე შე, ჩემო რა დანძრეულია აქ. ჩემი მთხოვე შონზო, მთხოვე რა. ბათი სადაა? ხო, კარგად. კარგად ვარ კი არა. ნუკი ბიჭო, ეხლა სასწრაფოდ უნდა გავუკეთო თავს მომიზება ბიჭო. ესენი იმენა აგენტები არიან და ჩვენი რა არიან? აგენტები. კაროჩე, ეხლა ნახე მომისმინე გეგმა როგორია რა. ხო. შენ მიხედავ აი პატარა უბეში ამ ყვერს და მე მივხედავ აი მაღლა ყუთას, გაიგე? რო განიშნებ, კაროჩე, დაიწყე. გადით აქედან, გადით. გადით აქედან. მოკე, მე შევარდი. დავაი მოიცა. რა გინდა? შენ ქალი რო ხარ, შენ არ ვიცი ვიდა ხარ თქვენ. ხელი გამიწიეთ ჩემი და წავედი! ჩვენი წავედი, ნახვი აქედან. აუ ესენი რა ყლეები გამო. ხო არა აქვს ბიჭო, სულ თავს ნომერი გააძღე. ხო ისინი არა ხართ ბიჭო? არა ვარ. რა არა ბიჭო? რა. ბრალი გედე მათ? შონზოს განსარკვევ მცდელობაში. დავაი გაყოფილება შენ აბოცავ. დავაი მეთქი ბიჭო! რა შეჭება?.